გამარჯობა მეგობრებო, დღეს უნდა გაგაცო ძალიან მაგარი ბიჭი, საბურთალოს ფეხბურთელი იური ტაპატაძე. თხოვნა იქნება აუცილებლად გამოიწერთ არხე, გააქტიურეთ ძარიღება, კი დაალაიქეთ ეს ვიდეო, დაეხმართ ახსონ განვითარდეს. ტაპატ, როგორ ხარ? შენ რა ხარ? ახალგაზრდა შენ გამოგიძახეს. სად იყავი, ვინ გითხრა? შენი ემოციები მაინტერესებს. ახალგაზრდა შენ გამოგიძახეს, ვიყავი სახლში და რომელიღაც თანამდებმა მწერა ნაკრების სია დაიდო და ნახევ რა. და ნახე მაინტერესებდა, ანუ სიმართლე გითხრათ, ველოდიო მინ მოლოდინი მქონდა, იმიტომ რომ სულ რა ახალგაზრდაში უკვეთრილი ყავი, მაგრამ ესე არ ველოდები, რადგან ახალი ამოწყობილი ყავი პირველ რიგში გიორგი ჭავრიშვილი მომწია და სადღაც ორი თვე იყო გასული, რაც უმაღლესი ჯარში თამაშობდი რა და გიაცესაზე გამომიძახა 21 წლის ნაკრებში. კონკურენცია იყო მაღალი, ძალიან ველები იყვნენ, ხოჩორაშვილი, მალი, პარაცხელი, ჩაკვე, მე ძალიან ბევრი ფეხბურთელი იყო ისეთი, რომელიც ახლა ევროპაში აღალ დონეზე თამაშობს რა და თან მაგ დროს მალი ძალიან მაგარ ფორმაში იყო და თავიდან ვიყავით მედამალი ერთ პოზიციაზე გამოძახებული რა, ორივე მარჯვენა ცოლზე ვიყავით გამოძახებული და მე ერთ ვარჯიშზე პოზიცია შევიცვალა გიაცაზე, მე გადამწია მარცხენა ცოლზე და მალი მარჯვენა ცოლზე და საფრანგეთთან დაგვაყენა ეგრე რა, ეგ საფრანგეთის თამაშზე და მაგის მერე მომიწია ჩავჯექი ფორმაციაში და გიაცაზე მადო მაგის მერე თამაშები. აბა, 9 გოლი გაქვს, 4 საგოლე პასი და 7 ტურია დარჩენილი. როგორ შეაფასებ შეთამაშს? დადებითაც შევაფასებ, ეს სეზონი კარგად დაიწყო. მეორე წრე ცოტა ისე ჩამივარდა, მაგრამ შემდეგ მე ისე მომატრე. და რავი, ახლა კიდე 7 თამაში დარჩენილი და შევეცდები, რომ კიდე უფრო გავაუმჯობესო ეს შედეგია. გეგმა რამდენი იყო გოლი? გეგმა თავინა სეზონიდან დაიწყება და ჯებს შევგნებოდი მე 10 გოლს გავიტანო. შესრულებულია. შენ საყვარელი გუნდი და ფეხბურთელი? ჩემი საყვარელი გუნდი არის მანჩესტერი. ო ჩემიანი. მანჩესტერი იუნაიტედი და საყვარელი ფეხბურთელი კრისტიანო რონალდო. უფ. ანუ ყველაზე მეტად რომელი ვარჯიში გეზარება? ყველაზე მეტად მეზარება თამაშის შემდეგ აგრენითი ვარჯიში, რადგან ძუნძული გვაქვს ფუთის გარეშე და აბა დღეს აქტიურად არ ვარჯიშობ, ხო? არა, არა, დღეს აქტიურად არ ვარჯიშობ, გუშინ თამაში ხონდა სამგურავთან და ვინც თავიდან შესაძაში დავიწყეთ, დღეს აგრენითი ვარჯიში. მეგობრებო, შეაგდო და საგოლე პასიც მისცა. შენი ერთ თამაში გამოგივიდა. კი, ნორმალური გამოვიდა, პირველ ტაიმში იყო პრობლემები, მაგრამ მეორეში გამოვასწორეთ. ეხლა ცოტა რთულ თემას შევეხო. რა პრობლემა ქართულ ფეხბურთში? ქართულ. აი შენ როგორ ფიქრობ, რა უნდა გამოსწორდეს პირველ რიგში რა, აი რა პრობლემაა? ჩემიაზეთ პრობლემა ალბათ ფართო ფეხბურთიდან იწყება, ფიქრობ, რომ ფიზიკური მომზადება ცოტა ადრეული ასაკიდან არის დასაწყები, რადგან როჯერ ყოფილა შემთხვევა ფეხბურთელები წასულან გარეთ და მზად არ ყოფილან ფიზიკურად და მე ისევ დავრუნებდი და ფიქრობ, რომ ეს არის ერთ-ერთი პრობლემა. კიდე საფარი მოედნების, რადგან მაღალი ტემპისთვის საჭიროა ეს. ფიქრობ, რომ სათამაშოდ 3-4 სტადიონი არის ისეთი, რომ მაღალი ტემპი შეთავაზოთ ერთხელ.
დაბატ. Რა კომპონენტი გაქვს მოსამატებელი? მოსამატებელი. როგორ გძნობ ხოლმე რა იდეაში გაქვს მოსამატებელი? ბევრი კომპონენტია, მაგრამ ვიტყოდი ერთ-ერთი მნიშვნელოვანია უფრო მაღალ სისწრაფეზე თამაში, რადგან მაღალ დონეში ჩემპიონატებში ბევრად მაღალი ტემპი არის და მაღალი სისწრაფეა. Кай მითხარი ხა რომელ ფრანგზე გძნობ თავს კომფორტულად? შეტევი ზრუნ. კომფორტულად მარცხენა, მაგრამ ბავშვობიდან ორივე ფრანგზე თამაშობ, ამიტომ ორივეზე კომფორტულადია. აა, ჩელენჯის დროს მოვიდა წესები. ელევს უთხავთ, ერთი ჩაულობთ, ერთი ქუთით. ჩამოვიწევთ. შენი მეძე ვარ რა. სად ვარ ყველანაირი? საუბარი. აბარა შეგიძლია. აი! ბრავო მეგრი. ნახოთ აბარა სტილს ამოირჩეს. აბა დავით. ეს 10 ლა უეჭვენ. მარჯნი ვა უეჭველი. აა მე ხატა. დაიწყე. გორდინიო. ოო. ოო. მალი რა ხდება? ეს რა გაიტანა? მალი დაიძაბა. თავად გამოგეთ. ორე უშას 4 მალის. დაიძაბა. ოო! თემზე უნდა თორე ისე. აა! ოი მე რა არიმა? ნაპურები აქვს ვიდეოები და აა, რა შანსები რომ იყოს, დავა. ანა იგა და თანა. ვა, კუდი, ა, კუდი რო გაიტანო ათანა. მეგრე ეს უნდა აი. მეგრე ეს უნდა აიღო. ო, მალი! ნახოთ. მეგრე, აბა ეხა ისევ თუ გამოუც. მარჯვნი ცოტა. აივე! ბრავო! გოიტანა! კი. აუ, რა და ეგა, მიდი. მიდი და შანსები. უუ! უფ! უფ! ანუ მეგობრებო, მე შანსი არ მაქვს, გამოვარდი ეგრევე და მალის აქ ახლა შანსი. მაგრამ მე მაინც გონია რომ არა აქ შანსი. დავაი მეგრე! მოდი, მალე! ალეს! არე! ოм, ნუ დაბატა მოგვიგო. ასრულებ ჯიგროთ. ეხა მე ორი ჩელენჯი მოვიდა. ა მალე. შეუფრო სწრაფი ხარ თუ დაბატა? მე იას. შენ? აბა რა, თავის თავი. შე დაბატას. დაბატ. ვინა სწრაფი უფრო? სწრაფი მე. შე ხო? მიდი და ეხა გაიგე ვინა. მე ორი ჩელენჯი იქნება მეგობრებო, გაცდენაზე ერთი ერთზე. და რა ვიცი, ნახოთ რა. მალი გვეხმარება, მალის იმედზე ვიქნები. ორ-ორჯერ უნდა გავგცდეს. აი,
ის უკვე მეორეჯერ ვერ გაცდა მე გამიტანა, ნუ ლოგიკურია, მაგრამ ნახოთ ერთი შანსი. ბრავო მეგრე! აა! ჩემო დიდი მადლობა. გავერთე, გავერთე, გავერთე. აი ჩელენჯი გამოვიდა. მაგარი. მე და შენ გავაგრძელოთ. დაბათ, რამდენი წელი სიყავი ფეხბურთზე მიხვედი და რომელი აკადემია იყო? ფეხბურთზე შევედი, ვიყავი 7 წლის, დედა მიმიყვანა და თავიდან აკადემიაში არ მისულა, უმაში იყო, იქე ახლოს საფეხბურთო კლუბი და იქ მივედია და იქ თამაშობდი. რაღაც 12 წლის რა ვიყავი, შემდეგ გადავიდი საბურთალოს აკადემიაში, თავიდან მეორე გუნდში ვიყავი, ჩემი ასაკის გუნდის მეორე გუნდში და შემდეგ მე გიორგი დეკანოსზე რო დაინიშნა ამომწია პირველ გუნდში და შემდეგ გიორგი ჭელიძე იყო ჩემი მწვრთნელი. ვფიქრობ, რომ გიორგი ჭელიძეს მწვრთნელობის პერიოდში მოხდა ჩემი, ესე ვთქვათ, გარდატეხა და დავიწყე ფეხბურთის მიმართ რა ფიქრი და ფიქრობდი უკვე, რომ შეიძლებოდა ფეხბურთის მეცხოვრა რა. შემდეგ იყო რევაზ გოციელიძე, რომელიც ასევე ძალიან დამეხმარა. ა ვერ წამოედგეთ როგორ მიხარია, რომ აი მწვრთნელის სახელ და გვარს ამბობს, ვინც შეიტანა წვრილი, რაც არის ახლა, რა ფეხბურთელიც არის. შემდეგ იყო გიორგი ჭაბუშვილი, რომელმაც პირველ გუნდში ამოწია და ასე ვთქვათ, გიორგი ჭაბუშვილი მომცა შანსი, რომ უმაღლეს ლიგაში მეთამაშა. ფეხბურთის გარდა რა სპორტი მოგწონს, რას უყურებ ხშირად? კალათბურთს უყურებ და თამაშობ კიდევაც თავისუფალი დრო რომ აქვს. ოპა, რა კაი ამბავი გავიგე. კაი. შენ საყოველი კალათბურთი თამაშია? შენი საყოველი კალათბურთი ალბათ კი არა, კოპი. ეროვნული ლიგიდან გამოყავი რამოდენიმე ფეხბურთელი შენი გუნდების გამოკლებით. ჩემი გუნდელების ხო რა ისე არ გამბო არა ისმის გამოყოფ სანდრო ალთუნაშვილის, რომელიც ალთუნ ჩემი თანაგუნდელი იყო და არანორმალური, არანორმალური სტაბილური არის რა, მაგის ჩაგდებული თამაში ძალიან იშვიათი არის. ასევე გამოყოფ თავდასხმას ფანსულაიას, რომელიც თანაც თამაში სახიფათოა ძალიან, იმიტომ რომ შეიძლება შეიძლება ხიფათ შეგიქნას და ნახევარცელს გამოყოფდი კიდე დარცმელიეს. დარცმელი. დაბათ. დიდი მადლობა ჩემო ძმო. მიხალის, კარგი იყო. დაიხარე რა. მადლობა პირიქით, აი საკითხებს და წარმატებით. დიდი მადლობა. თუ მოგეწონათ ეს ვიდეო, აუცილებლად გამოიწერეთ არხი.